ამ სოფლად იყო და ეს სოფელი მის მიერ შეიქმნა და ამ სოფელმა იგი ვერ შეიცნო. ამ სიტყვა ვერს მაგალითად შევცვლიდი და ვიტყოდი არ შეიცნო. თუ ვიტყვი ჩვენ რომ ვერ შეიცნო, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ადამიანი არის ისეთი ქმნილება, რომელიც ვერ შეიცნობს თავის შემოქმედს. ადამიანი არ არის ისეთი ქმნილება, რომ ვერ შეიცნოს, ადამიანი არის ისეთი ქმნილება, რომელსაც შეუძლია შეიცნოს და შეუძლია არ შეიცნოს. თავისიანებთან მოვიდა და თავისიანებმა იგი არ შეიწყნარეს. ხოლო რომლებმაც შეიწყნარეს იგი, მისცემად ხელმწიფება ყოფილიყვნენ ღვთის შვილები, რომელთაც სწამთ სახელი მისი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი. კერძოდ, თავისიანებთან მოვიდა და თავისიანებმა იგი არ შეიწყნარეს. ხოლო რომლებმაც შეიწყნარეს, ესე იგი ვიღაცებმა არ შეიწყნარეს, მაგრამ ვიღაცებმა შეიწყნარეს. თუ ვიტყვით, რომ ამ თავისიანებში იგულისხმება მთელი ისრაელი, მთელი იუდეა, ანუ ებრაელი ერი, მაშინ გამოდის, რომ თავისიანებმა არ მიიღეს, გამოდის, რომ ებრაელებმა არ მიიღეს ის და ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ყველა მოციქული იყო ებრაელი და ებრაელების გარდა არავის არ გამოცხადებია ის, ანუ არც ერთი მოციქული არ იყო არაებრაელი. ამიტომ ეს არის ზოგს ესე გონიათ, რომ არ მიიღეს ებრაელებმა და მიიღეს წარმართებმა. წარმართებს არც კი გამოცხადებია ქრისტე მისი ჯვარცმის წინ მასთან, როგორც წერია იოანეს სახარებაში, ბერძნებს უნდათ შეხვედრა, მან არ მიიღო ის, ისინი რათა არ დაემყოლებინა იუდეველები, მიზეზი არ მიეცა მისი ჯვარცმის და ამიტომ, როდესაც ჩვენ ვიტყვით, რომ თავისიანებთან მოვიდა და თავისიანებმა არ მიიღეს ის, ეს არის დასაკონკრეტებელი. კერძოდ, თავისიანებთან მოვიდა ნიშნავს. ეს თავისიანები სხვადასხვა მნიშვნელობა აქვს ამ სიტყვას. და ერთ-ერთი მნიშვნელობა, რომელიც მე მომწონს, არის თავის სამფლობელოში მოვიდა და თავის სამფლობელოში არ მიიღეს ის. არ შეიწყნარეს, არ მიიღეს. რა არის თავისი სამფლობელო? ქრისტეს სამფლობელო არის ქრისტეს ეკლესია. ქრისტე ამბობს იგავს, სადაც არის მოთხრობილი მევენახეებზე, თვითონ უთხრობს და ბოლოს არის ლოდი, რომელიც დაიწუნა მშენებლებმა, ეს ლოდი გახდა ახალი ეკლესიის, შინაარსობრივად ამბობ, ახალი ეკლესიის ასაშენებლად საძირკველი. და ღმერთმა გააკეთა ეს და თქვენ კი გიგვირთ. ასე რატო გააკეთა, რადგან ეს ღმერთმა იმიტომ გააკეთა, რომ თქვენ დაიწუნეთ ის ლოდი, რომელიც ღმერთმა გამოგიგზავნათ. ებრაელ ერში და საერთოდ ღვთის სამფლობელო დღესაც არის ეკლესია. ჩვენ ესეთი სწავლება გვაქვს, რომ ეკლესია, ანუ ხალხი, იერარქიით დაწყებული ბოლო ყველაზე დაბალი იერარქია, მრევლი, რასაც ქვია, ითვლება ქრისტეს სხეულად და ქრისტეს სხეულის თავი არის თავად ქრისტე. ანუ ქრისტე არ არის ეკლესია, ქრისტე არის ეკლესიის თავი. ეს რას ნიშნავს, რომ ეკლესია ნიშნავს ეს ბერძნული სიტყვა და ნიშნავს ვუხმობ
არა ხმობილი, არამედ ვუხმობ, ახლა, ვუხმობ. ანუ ყოველი ადამიანი მოიხმობა ყოველწუთიერად ღვთის მიერ. ამიტომ ეკლესია განიყოფა ორად. ეს არის მოხმობილები და მომხმობელი. მომხმობელი არის თვითონ ქრისტე. ანუ მოხმობილი არ არის ქრისტე, არის მომხმობელი და აქედან გამომდინარე ის არის თავი ეკლესიის, ანუ თავი არის. თავი ნიშნავს ადამიანი თავით იმართება. ადამიანის წარმართველი არის ქრისტე და ქრისტეს სწავლება და ამიტომ როცა ჩვენ ვამბობთ რომ ქრისტეა ჩვენი თავი, ნიშნავს რომ ჩვენ ქრისტეთი ვიმართებით. ამიტომ ის მოვიდა ძველ აღთქმაში, ანუ იმ ეკლესიაში, რომელი ეკლესიაც იმისთვის შეიქმნა, ის მსახურება, ღვთის მსახურება, რომელიც მათ ჰქონდათ, იმისთვის შეიქმნა, რომ ხალხი მოემზადებინა, თვითონაც მომზადებული იყვნენ და ხალხი მოემზადებინა მხსნელის მისაღებად, ანუ მესიის მისაღებად. მესია, რომელიც არის ქრისტე, ანუ ნიშნავს ცხებულს. მაშიახ ეს არის ცხებული. ქრისტე იყო ცხებული არა წინასწარმეტყველის მიერ, არა ეკლესიის მიერ, არამედ ქრისტე იყო ცხებული, როგორც კაცი ცხებული იყო ღვთით. ანუ ცხება ნიშნავს ღმერთი და კაცი შეეხო ერთმანეთს შეურევნელად ქრისტეში. ღვთით ცხებული პირდაპირ ღმერთი შეეხო და ღმერთმა შეიმოსა ქრისტეს, ანუ ადამიანური ბუნება და ეს არის მისი ცხებულობა და არა ის, როგორც დავით მეფეს აწყო წინასწარმეტყველმა, ან კიდე სხვა. ხო, ამიტომ ეს სიტყვები, რომელიც არის ნათქვამი, რომ თავისიანებთან მოვიდა და თავისიანებმა არ მიიღეს ეს ეხება პირდაპირ ეკლესიას. ეკლესია არის მისიანი და მისიანმა ის არ მიიღო, დაიწუნა, ხოლო რომლებმაც შეიწყნარეს, ანუ მიიღეს ის, მისცა მათ ხელმწიფება ღვთის შვილები რომ ყოფილიყვნენ. ესენი არიან უკვე უბრალო ხალხი. ანუ მთლიანი ისრაელი იყო, რა თქმა უნდა, მთლიანი ისრაელი არჩეული, მაგრამ ამ რჩეულებში იერარქია არსებობდა. რჩეულობის ყველაზე დიდ რჩეულად ითვლებოდა მდელმთავრები, რომლებმაც არ მიიღეს ქრისტე, მაგრამ მიიღეს მეთევზეებმა, მიიღეს დაბიო პროფესიის მქონე ხალხმა და აი ეს დაბიო ხალხი გახადა ღმერთის შვილები, რადგან მათ ირწმუნეს ქრისტე როგორც მესია, როგორც ღვთის მიერ მოვლენილი. ამიტომ აქ პირდაპირ უნდა ვიგულისხმოთ, რომ ის განკაცდა მხოლოდ და მხოლოდ ისრაელისთვის, ანუ განკაცებით გულისხმობ, სხვა ერში ქრისტეს არ უხადაგია, ჩვენ ქრისტე მივიღეთ არა პირდაპირ როგორც ეს მოციქულებმა მიიღეს, არამედ მოციქულების მეშვეობით. ქრისტემ საკუთარი თავი მისცა მოციქულებს, ის ხელმწიფება მისცა, რაც მისცა შენდობის და არშენდობის მადლი და უთხრა ყველას, რომ ესწავლებინათ ყველა ერისთვის ის, რაც მათ ასწავლა და მოენათლათ, გაეწმინდათ და სულიწმინდა მიეცათ ყველა მისი მორწმუნესად.